პატრიციულ ტელემაყურებლებო, სტუდია სალტე გადაცემა მეცნიერება და ინოვაციები დღეს ძალიან საინტერესო სტუმრებს მასპინძლობს ბატონი დავით ხარაიძე მასპინძელი, ბატონი ზურაბ ვახანია, ცნობილი ფსიქოლოგი და რაც თავარ არის ქაუტონი მანა გაბაშვილი, რომელიც რამოდენიმე როლში იყო და არის Sobili საზოგადო მოღვაწე პირველში, ისტორიკოსი, აღმოსავლეთწოდე და ასევე დიპლომატი. და უკვე მხატვარიც. ჩემი ალბომი გამოვიდა ამჟამად. და აი ჩვენ გვინდა რომ ქაუტონი მანა უკეთ გავიცდოთ დღეს და მისი მოსაზრებები გავიკოთ ისეთ თემაზე, როგორიც არის მეცნიერება, მეცნიერების ისტორია, მეცნიერებად მცოდნეობა ზოგადად. და ის დავინახოთ ის დინამიკა, რაც გაიარა საერთოდ ქართულმა მეცნიერებამ. საერთოდ აი ეს ცნება ქართული მეცნიერება, ხო? და თქვათ, რას ნიშნავს თქვენთვის და რაზე გავლენა აქვს, ესე იგი, აი ამ ფენომენსაც არის ქართული მეცნიერება დღევანდელ რეალობაზე, დღევანდელ პოლიტიკურ კრიზისზე, იმ კატასტროფულ მდგომარეობაზე, რაც სადაც ჩვენ ვართ ფაქტობრივად მისულები. არა მხოლოდ ჩვენი ფაქტობრივად ერი და სახელმწიფო, არამედ ზოგადად ჩვენი ცივილიზაცია. დიახ, ზუსტ ფორმულირებას ახდენთ. თვითონ ეს განათლება და მეცნიერება ეს განუყოფელი ნაწილია და მთელი ცივილიზაცია და კულტურა ამაზე დგას და ბუნებრივია ქართველებსაც ჩვენი დამოკიდებულება ჰქონდა. და ამ საკითხებზე მიფიქრია და კიდევაც მაქვს რამდენიმე სტატია. არ არის შემთხვევითი რომ დამაინტერესა განათლებამ ქართულ შუა საუკუნეების პოლიტიკასთან მიმართებაში და ძალიან საინტერესო მასალები ამოვიდა მემკვიდრეობითობა თვითონ ამ სფეროსადმი დამოკიდებულების. გარდა ამისა, კონკრეტულად ერთი საუკუნე ავიღე საქართველოს გაერთიანების პროცესი დავით კურაპალატის დროს, ამასაც ცალკე წერილი და სულ ბოლო პერიოდში ეს ჩემი სტატია დაიბეჭდა პოპულარულ ჟურნალში ჩვენი მწერლობა, რომელიც ქართული მეცნიერების ბოლო 20 წელს ეხება. მანამდე მე მინდა ესეთი წიაღსვლა გავაკეთო, თვითონ განათლება და მეცნიერება ეს არის იცით სხვადასხვა კუთხით განიხილება, სხვადასხვა დარგის წარმომადგენლების მიერ. და პირადად მე დამაინტერესა როგორც ისტორიკოსმა. ისტორიკა პირდაპირ პოლიტიკასთან არის დაკავშირებული. ესე იგი, თვითონ ეს განათლება აღმოჩნდა ლაკმუსიც, რა თვალსაზრისით. ის იცით ქვეყნის შეფასების საშუალებას გაძლევს. თქვენ შეგიძლიათ განათლებისა და მეცნიერების მიხედვით იმსჯელოთ, ქვეყანა დამოუკიდებულია თუ დამოუკიდებული, წარმატებულია თუ წარუმატებელი. საკუთარ ინტერესებზე აქვს მორგებული ეს სისტემა ქვეყანასა და ხალხს თუ გარედან ნაკარნახევია და სხვის მიზნებს ემსახურება. ესე იგი, საკმაოდ რთული საკითხია ეგ და უნდა გითხრათ, რომ ქართულ საზოგადოებას, რომელიც იყო ჩემი თვალსაზრისით ისტორიკოსის პოზიციიდან ლაპარაკობ და სრული პასუხისგებლობით, რადგანაც ჩაურმავდი ამ საკითხებს და ვცდილობდი, რომ გარკვეულიყავი ჩემი წინაპრების აი ამ პრობლემებისადმი მიმართებაში, იმიტომ რომ დღევანდელი პოზიციიდანაც მიმეჩნია მნიშვნელოვნად. ერთ-ერთი საკითხი, რაც ჩემს წინაშე დაისვა, ეს იყო ბაგრატიონების განათლება. ჩვენ სკოლაში ხშირად მოგვისმენია, გვისწავლია კიდევაც, რომ ბაგრატიონები არიან განათლებული დინასტიის წარმომადგენლები. ყავდათ შესანიშნავი პოეტები, მწერლები, სხვადასხვა განათლების საკითხზე მომუშავე პიროვნებებიც იყვნენ მათ შორის. ის რომ დასვეს კიდე საკითხი, თქვათ, ქართული უმაღლესის შესახებ და ბევრი სხვა, მაგრამ კითხვა თუ პასუხი უпростоრეთ, რატო იყვნენ ბაგრატიონები განათლებული, მე ამაზე არ მქონდა და არავისგან არ მიმიღია. როდესაც გადავწყვიტე ამაში გარკვევა, პირდაპირ ჩემს წინაშე დადგა ქართული გეოპოლიტიკის საკითხი. ესე იგი, ბაგრატიონების განათლება ავხსენი ქართული გეოპოლიტიკით, ურთულესი რეგიონით. და ეხლა რას გულისხმობ ამაში? ერთი მხარე არის პოლიტიკური და აქ კიდე სოციალური მხარეებიც ამას და აგიხსნით რატო. საქმე ის არის, რომ აი ეს ურთულესი რეგიონი მხოლოდ არ ითხოვდა დაცვას მხოლოდ იარაღით.
განათლება იყო ერთ-ერთი მძლავრი საშუალება ქვეყანას რო ქონოდა გარანტია არა მხოლოდ თავდაცვის, არამედ წარმატებული საგარეო პოლიტიკის. ამიტომ აღმოსავლეთის და დასავლეთის ცოდნას პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა და შესანიშნავადაც იყვნენ ჩვენი მეფეები ამაში გარკვეული. რაც შეეხება მეორე მხარეს, აი რომელიც დღეს კიდე აქტუალურია, რას გულისხმობ ამაში? რაში გამოიხატებოდა ბაგრატიონების დინასტიის ხანგრძლივობა? ეს ხო იშვიათი მომენტია. არც ამაზე არ არის პასუხი. საქმე ის არის, როგორც მე მივხვდი, რომ ისინი უდიდეს ყურადღებას აქცევდნენ სოციალურ პრობლემებს. და რატო აქცევდნენ? საქმე ის არის, რომ თუ კი იქნებოდა დაპირისპირება თვითონ ერში ამ ნიადაგზე, ქვეყანა თავს ვერ დაიცავდა. და ამ დროს ეს არის ურთულესი რეგიონი, მუდმივი გამომწვევების წინაშე ვართ, მუდმივი ბრძოლებია, მუდმივი შემოტევებია. და ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ აი წეგან რო თქვი, რომ ძალიან კარგად ჩანს თვითონ ქვეყანა როგორ მდგომარეობაშია აი ამ განათლების მიხედვით, უნდა გითხრათ, რომ ეს მტერმაც ძალიან კარგად იცოდა. შემოსეული მტერი მთელი შუა საუკუნეების განმავლობაში, რასაც აკეთებდა, ეს იყო განათლებაზე დარტყმა, განათლების განადგურება. რაში გამოიხატებოდა? აი ცნობილია. ჩვენ ეკლესიებს ხო ბრწყინვალე წიგსაცავები ჰქონდათ სვეტიცხოველს, ვარძიას და ასე შემდეგ. ეს ხო იმათაც იცოდნენ. ეს ხო ანადგურებდნენ, წვავდნენ ამ წიგნებს, ხელნაწერებს. მაგალითად თემურ ლენგმა ბაგრატ მეხუთის თელი ბიბლიოთეკა სამარყანდში გაიტანა. ეხლა ერთ საინტერესო რამეს გეტყვი, თემურ ლენგმა არ იცოდა წერა-კითხვა, მაგრამ მას წიგნის წამკითხველები ყავდა. და როგორც სპეციალისტები ამბობენ, აღმოსავლეთცოდნეები, ის იყო არაჩვეულებრივად გარკვეული ახლო აღმოსავლეთის და იმ ქვეყნების პრობლემებში, რომელთა დაპყრობას და რომელთა წინააღმდეგაც გალაშქრებას აპირებდა. ესე იგი, ეს პიროვნებაც კი, რომელიც ერთი შეხედვით სტანდარტული განათლების მატარებელი არ არის, რამხელა მნიშვნელობას ანიჭებდა, რომ თვითონ ქონოდა ეს ცოდნა და შენი ცოდნა გაენადგურებინა. იცით, ქართველებმაც ხო ეს იცოდნენ შესანიშნავად, აი შემოსევების წინ ტრის, იცით რას აკეთებდნენ? ხშირად აი ამ ხელნაწერებს და წიგნებს გადამალავდნენ ხოლმე. და თუ ვერ მოასწრებდნენ, მერე ხდებოდა ამ გადამალული წიგნების მოძიება. მთელი ის იყო, სისტემა ამუშავდებოდა, გამოსყიდვაც ხდებოდა. ესე იგი, უზარმაზარ მნიშვნელობას ანიჭებდნენ ამას. და იცით რა არის, აი თვითონ ეს განათლება ძალიან საინტერესოდ და ის კიდე მეცნიერება ჩანს საქართველოს ისტორიის სხვადასხვა პერიოდში. აი მაგალითად შემიძლია თქვა პირდაპირ, რომ ოქროს ხანა ეს არის დიდ განათლებაზე და ცოდნაზე დაფუძნებული ეპოქა, რომლის ბრწყინვალე ესე ვთქვათ წარმომჩენი მხატვრული თვალსაზრისით არის ვეფხისტყაოსანი. და უნდა გითხრათ, რომ ვეფხისტყაოსანი და ქართლის ცხოვრება ეს იყო ყველაზე მეტად საკითხავი წიგნები ქართულ საზოგადოებაში საუკუნეების განმავლობაში. ეს იმას ნიშნავდა, რომ ეს უზარმაზარი განათლება, რომელიც მასში დევს, ეს ხალხშიც ხო აირეკლებოდა, ილექებოდა თვითონ ცნობიერებაში. თვითონ ვეფხისტყაოსანის დღესაც ისეთი უზარმაზარი ცოდნის მატარებელი და სიღრმეების მატარებელი ნაწარმოებია, რომ დღემდე ის ამოუწურავი სალაროა ცოდნის და სხვადასხვა სპეციალისტები სწავლობენ, მათ შორის მეც მუშაობ ვეფხისტყაოსანზე სხვადასხვა თვალსაზრისით, ქალაქების ისტორიის, საზოგადოებრივი ფენების, სხვადასხვა ტერმინოლოგიის, ძალიან საინტერესოა, როგორც აღმოსავლური, ისე წმინდა ქართულის და ძალიან ბევრი პარალელებია ქართლის ცხოვრებასთანაც ამ მხრივ. სხვათა შორის საზღვაო ტერმინოლოგია, იცით როგორი, მე ძირითადად როდესაც სახელმწიფო გადატრიალება მოხდა, პირველი რაც ერთ-ერთი რასაც დაარტყეს, ის იყო საქართველოს საზღვაო ინტერესები, მოგახსენებათ 91-12 წლებში. მე ამის შემდეგ პირიქით არათუ ხელი ჩავიქნია, გავაგრძელე ამ მიმართულებით მუშაობა და ერთ-ერთ მაგალითად ყოველთვის მომყავდა თუ ვეფხისტყაოსანის ნახევარი ფაქტიურად ეს არის სხვადასხვა ოსნობა. და ეს საზღვაო სახელმწიფოები, გემები და ასე შემდეგ და
რუსთაველი ისე დიდ ცოდნას ფლობს ამ თვალსაზრისით, რომ დღესაც აქტუალურია და ზოგიერთი ტერმინოლოგია დღესაც ასე ვთქვათ სამეცნიერო მიმოქცევაშია. ეხლა რაც შეეხება თვითონ ქართლის ცხოვრება, რომელიც არის უდიდესი ცოდნის მატარებელი და დიდი გამოცდილების. ეხლა რითი არის ჩვენი ქართლის ცხოვრება? აი ვთქვათ სომხური ისტორიოგრაფია ეს არის მაღალი დონის, მაგრამ იქ არის წვეტა. იქ არ არის მთლიანი თხრობა, აი ქართლის ცხოვრებაში ეს არის. ამიტომ სომხებმა მე-12 საუკუნეში თარგმნეს ის სომხურად. და ქართველებმა მე-12 საუკუნეში ეს წიგნი ერთად შეკრეს. აი თქვენ რო გაინტერესებდა თვითონ ქართველების დამოკიდებულება აი ამ პრობლემებისადმი, ნახეთ შუა საუკუნეების ქართველი ამას რატომ შეკრიბა, რომ გაეცნობიერებინა, მთლიანობაში დაენახა თავისი ისტორია და მთლიანობაში დაენახა ყველა პრობლემა. ამას უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს. იცით რატო? აი დღევანდელი მეცნიერების სამწუხაროდ ნაკლი ისიც არის, რომ რაღაც ერთ ფრაგმენტს ხედავენ და იმ პრობლემას მთლიანობაში ვერ ხედავენ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თვითონ დარგებიც ერთმანეთს დაშორდა განსხვავებით აი ჩვენი დიდი წინაპრებისგან, რომელთათვისაც აი ვთქვათ ისტორიკოსები ისევე იცნობდნენ ფილოლოგიას, როგორც პირიქით ფილოლოგია, ხელოვნებაცოდნეობას და ასე შემდეგ და ეს ასეთი ფართე ხედვა გაძლევდა იმის საშუალებას, რომ შენ იმ სიღრმეებში გასულიყავი, რასაც ზეელე ცოდნი დღეს ვერ გადიხარ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ თვითონ ეს ზერელეობა ყველაფერში ეს არის დღევანდელობის ერთ-ერთი დიდი პრობლემა, ეს პოლიტიკას ეხება, მეცნიერებას ეხება, ხელოვნებას ეხება და სამწუხაროდ მთელ მსოფლიოში უკვე რაღაცნაირად ფესვი გაიდგა და ჩვენ ამას ეხელად ავიტაცეთ, იმიტომ რომ იული გზა ყველასთვის იოლია, მით უმეტესთვის კარგად ფინანსდება, მით უმეტეს. ეხლა რაც შეეხება აი ქართლის ცხოვრება, რატო არის ძალიან დიდი სიბრძნის მატარებელი და რატომ იყო რომ გაჭირების დროს ვეფხისტყაოსანსაც მიმართავდნენ და ქართლის ცხოვრებასაც. იმიტომ რომ იქ იყო დიდი ხნეობის მატარებელი იყო ორივე ნაწარმოები და დიდი ოპტიმიზმის. და გარდა ამისა, იცით რა იყო, ის გასწავლიდა რომ შენი წინაპრის, ასე ვთქვათ, გამოცდილება უნდა მხედველობაში მიგეყო. აი მეფის ინსტიტუტი ამ განათლებაზე იდგა. საერთოდ მეფეს ევალებოდა აუცილებლად ის უნდა განათლებული პიროვნება ყოფილიყო და გარდა ამისა ამღზრდელებიც უნდა ყოფილიყვნენ მაღალი დონის. ამიტომ განათლება პირდაპირ ზნეობასთან იყო დაკავშირებული. აი ვთქვათ გიორგი მთაწმინდელი, რომელიც იყო გიორგი მეორისა და მართა მარიამის მასწავლებელი, აი სწორედ აი ამ მოთხოვნილებებს ისინი აკმაყოფილებდნენ და მე ნახეთ მართა მარიამის ეს პატრიოტულ აზდაში როგორ გამოიხატა, რომ ეს ბიზანტიის დედოფალი როდესაც გახდა საზეიმო ცერემონიალების დროს ქართული კვერთხი ეჭირა ხელში. რაც ქართული პოლიტიკის ერთგვარი პროპაგანდაც იყო და მით უმეტეს როდესაც ქართველებს პრეტენზია ჰქონდათ ბიზანტიის იმპერიის მემკვიდრეობაზე, ამას ჩანაცვლებას აპირებდნენ ისინი არა ვთქვათ იარაღით ფიქრობდნენ, არამედ განათლებით. აი რაც თურქებმა გააკეთეს, რომ გაანადგურეს მთლიანად ეს ცივილიზაცია, ქართლს უნდოდა რომ იმისი მემკვიდრე უნდა გამხდარიყო განათლებით. ამიტომ უამრავი რაღაცა თარგმნეს, მაგრამ ზოგიერთი სწორედ თარგმანების საშუალებით არის დღეს ცნობილი, იგივე ბიზანტინოლოგებისთვის. ეხლა რაც შეეხება თვითონ აი რატომ იყო მნიშვნელოვანი, რომ ეს მეფეები მე საერთოდ ერთ რამეს მივხვდი და დაწერილი მაქვს ჩემ ნაშრომებში, რომ საქართველოს ისტორია ეს იყო უკეთესობისკენ სწრაფვა. ამას ხელს უწყობდნენ მისი პოლიტიკის მესვეურები და მტერი პირიქით აკეთებდა, უარეს უწყობდა ხელს და უარესი ხალხის გამოვლინებას, რაც დიდი პრობლემაა. და უარესი ადამიანი, რომელიც არ არის ღირსი იმ ადგილისა, ის არის ყველაზე საშიში მტერი. აი ნახეთ, ეს საკითხიც მოგვარებული ქონდა ქართველობას იმ მხრივ, რომ სამეფო კარზე ზდიდნენ ბავშვობიდან ახალგაზრდებს, რომლებიც შემდეგ ქვეყნის მსახურები იქნებოდნენ. და აი ახალგაზრდის აღზრდაში და მეფის აღზრდაში მეკითხარით, რამხელა მნიშვნელობა ენიჭებოდა ამას ყველაფერს. ეხლა აი დღეს ძალიან ხშირად ჩვენი ნაკლი პოლიტიკის რა არის, რომ ახალი მოსული არა წინას ანადგურებს. ეს ქართული პოლიტიკისთვის სრულიად უცხო იყო. ის არ არსებობდა რეალურად. პირიქით, წინა მეფის შეცდომებს თუ კი ის ჰქონდა დაშვებული, ამას
სიხარულით კი არ აღნიშნავდნენ. მოკლედ იტყოდნენ, რომ ესე კი არ უნდა ყოფილიყო ისე და მე იმის გამოსწორებას ცდილობდნენ. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ აი წეღან ხო ვთქვი, რომ საქართველოს ისტორიის გარკვეულ ეტაპზე განათლება და ეს მეცნიერება რამხელა როლს ასრულებდა. ეს რო პროგრამული ხასიათისაც იყო, ამას ადასტურებს შემდეგი ფაქტი. აი ავიღოთ მე-10 საუკუნე საქართველოს გაერთიანება. დავით კურაპალატმა საქართველოს გაერთიანების პროცესში უზარმაზარი, ესე იგი ძალისხმევა გამოიჩინა განათლებისა და მეცნიერებისათვის. ესე იგი როგორ რაში გამოიხატა ეს? გააძლიერა თვითონ ქართულ ენას მიაქცია უდიდესი ყურადღება, ქართულ იდეოლოგიას, ქართულ წმინდანებს და თელს აი ამ ინტელექტუალურ რასაც ქვია საქმიანობას და ათონზე რომლის მოღვაწენი მასთან პირდაპირ კავშირში იყვნენ, ესენი პირდაპირ თან საერთაშორისო დონეზეც გადიოდნენ და თან ის სიახლეები შემოქონდათ საქართველოში, აი გიორგი მთაწმინდელი ამით იყო გამორჩეული და ესე იგი მთელი მსოფლიოს აი განათლებისა და მეცნიერების საქმის კურსში იყვნენ. ეხლა რაც შეეხება თვითონ აი ეს გაერთიანების პროცესს, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი მას ჰქონდა აშკარად განათლებას და მეცნიერებას დავით კურაპალატის დროს პროგრამული ხასიათი, რომელიც სულ ყველა დანარჩენი მეფეების დროს თავის როლს ასრულებს. მაგალითად, ერთი სომეხი ისტორიკოსი შუა საუკუნეების ამბობს, რომ დავით კურაპალატი ხელს უწყობდა ცოდნის მოყვარე ივერიე ლერს. ესე იგი, როდის არის ეს აღნიშნული? ამით იმის მithქმა მინდა, რომ თვითონ აი ამ საშუალებით და სხვათა შორის ამაში დიდ როლს ასრულებდა ეკლესიაც რა თვალსაზრისით. აი თუნდაც ფრესკები რო ავიღოთ. ფრესკები იცით რამხელა ცოდნის მატარებელია და განათლების. ცალკე ავიღოთ მაგალითად სვეტიცხოველი ავიღოთ და ნებისმიერი ქართული ტაძარი. უზარმაზარი ინფორმაციის მატარებლები არიან ისინი. ალბათ ამიტომაც მე ბოლო დროს დავიწყე სვეტიცხოვლის ფრესკებზე მუშაობა. აი სწორედ იცით რა თვალსაზრისით ეხლა უკვე რამდენიმე სტატია გამოვაქვეყნე და მინდა საბოლოოდ მას მონოგრაფიის სახე მივცე. აი სწორედ განათლებისა და ცოდნის თვალსაზრისით დამაინტერესა ამ ფრესკებმა. ვინაიდან აი თქვენ წარმოიდგინეთ, სწორედ განათლებისა და ცოდნის დეფიციტი უშლიდა ხელს, რომ აი ეს ფრესკა, რომელზეც სვეტიცხოველში ზღვა და გემებია გამოსახული, რომ ყოფილიყო ახსნილი. იმიტომ რომ აი ეს პროპაგანდა, რომ ქართველები ზურგით არიან ზღვისკენ და ეს იყო პოლიტიკური და 1801 წლიდან ამას ხელი ეწყობოდა. როდესაც დავიწყე, თქვათ იგივე, აი ნახეთ აი ამ საკითხებზე მუშაობა, აღმოვაჩინე, რომ ქართველებმა ყველაზე მეტი სახელები შავ ზღვას მისცეს ქართველებმა. ეს არის ყველაზე უძველესი, ახლა ხას ვნახე, ეს არის ფასიანის ზღვა, რომელიც კოლხეთის ზღვაზე უფრო ძველია. ეს არის სპერის ზღვა, ლასთას ზღვა, ტრაპიზონის ზღვა, ესე ქართულ სამყაროსთან დაკავშირებული ხალხები. ეს არის მეგრელთა ზღვა, დავითის ზღვა. ნახეთ, რამდენი სახელია. სპერის ზღვა იგივე იბერიას ნიშნავს. იგივე კასპიის ზღვასაც შეეხება. გურჯისტანს ეძახდნენ კიდე კასპიის ზღვას. გურჯანისა ზღვა. გურჯისტანზე რაც იცით რა იმის სქემაში ზდება ნიკოპსიდან დარუბანდამდე რომ იყო ეს და ამ ზღვების თვალსაზრისით. მოკლედ რის თქმა მინდა რომ აი ეს ცოდნა და ეს დეფიციტი ხანდახან შენ აგაცილებს ხოლმე შენი პოლიტიკისთვის მნიშვნელოვან საკითხებს. და ეხლა როდესაც აი რატო გავამახვილე ამაზე ყურადღება რომ კიდე ერთ ფაქტზე მინდა ამ თვალსაზრისით ვილაპარაკო რომ აი 1453 წელი ავიღოთ ბიზანტიის იმპერიის დამხობა. ამან ქართულ განათლებასა და მეცნიერებაზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა რა თვალსაზრისით. იმიტომ რომ სოფლიოში შეიცვალა ძალთა განაწილება, შეიცვალა ესე იგი დამოკიდებულებები და სრულად ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა თვითონ ქრისტიანული სამყაროც. ამიტომ ქართული განათლების სისტემა გადაეწყო დასავლურზე. დაიწყო გადაწყობა. ეს რას ნიშნავდა, იცით, აღმოსავლეთთან შედარებით უფრო პროგრესულად მიიჩნეოდა, მაგრამ ეს არ ნიშნავდა, რომ ქართველები საკუთარის უარყოფისა და
დამცრობის ხარჯზე, რასაც დღეს ხშირად ვხედავთ. პირიქით აძლიერებდნენ საკუთარ იდეოლოგიას, საკუთარ განათლებას და ამას მოარგებდნენ იმ ასე ვთქვათ ორიენტაციას, რაც მიაჩნდათ საჭიროდ. და ამიტომ აი ვთქვათ მე-16-მე-17 საუკუნეებში ქართველებში ძალიან პოპულარული გახდა ქართლის ცხოვრება. ნახეთ, როდესაც დასავლური ორიენტაცია იზრდება, თან იწყება ქართლის ცხოვრების გადაწერა, მარიამ დედოფლის მიერ, ვეფხისტყაოსნის გადაწერა და ასე გაძლიერება ხდება საკუთარი ნიადაგის. და ეს პარალელური პროცესებია. ეს ამას სხვათა შორის ისინიც აღნიშნავდნენ, ეს მისიონერები, მათ დროს შემოსულები. იცით რას ამბობდნენ? ქართველებთან, ესე იგი მაგათ ხო უნდათ ყველას თავისი ინტერესები ქონდა, პოლიტიკური და არ გამოსდიოდათ, იცით რატომ? ისინი ამბობდნენ, რომ ქართველები არიან ძლიერნი თავის სარწმუნოებაში, თავისი ტრადიციების შემნახველნი და მეფის ერთგულნი. აი, ეს ყველაფერი ეს იყო. და რაც თავარია ის მეფესთან ურთიერთობაც ქართველი ხალხისთვის ხელმისაწვდომი იყო. ამასაც აღნიშნავენ ისინი. ესე იგი, რისი თქმა მინდა, რომ მთელი სისტემა იყო, რომელშიც ეს ქართველები უაღრესად დიდ წარმატებას აღწევდნენ და დიდად აი სხვათა შორის ეხლა გამოვიდა ჩემი სტატია, სადაც სვეტიცხოვლის აი ფრესკაზე, რომელზეც ეხლა ვლაპარაკობ, მე დავინახე ერთი შეხვედრით შეიძლება ვიღაცისთვის სკანდალურიც კი ბოსხისა და შუა საუკუნეების მხატვრების გავლენა. ეს იყო იმ კონტაქტების შედეგი, რომელიც ქართველებს ჰქონდათ. და ამაზე არ ფიქრობდნენ სამწუხაროდ ეს ზოგიერთი ჩვენი ისტორიკოსები და რაც ფაქტობრივად ეს დასტურდება მთელი ფაქტობრივი მასალით. ეს ძალიან საინტერესოა, ეს სულ ახლა ხალხს გამოვიდა ეს ჩემი სტატია და რა ვიზუალურ მასალიდანაც ეს მშვენივრად ჩანს, რომ ეს ესეა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ევროპასთან ახლა რომ რაღაც დიდი აჟიოტაჟია ქონდა ძალიან საქმიანი, რაციონალური და საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. ამას ყველა მაშინდელი ევროპელი აღნიშნავს. არც ერთი ევროპელი ქართველებს თავზე არ დაუსვამთ, ისევე როგორც არც ერთი აღმოსავლური ქვეყნის წარმომადგენელი. ისინი მხოლოდ ამას ყველა აღნიშნავს საკუთარი ქვეყნის ინტერესებით მოქმედებდნენ. ამიტომაც მე-17 საუკუნის იტალიელი მისიონერი ამბობს, დიონიჯო კარლი, ქართველები ისე მოხერხებულად მართავენ თავის ქვეყანას, რომ თვით მაკიაველის კი ვერ შეძლებდაო და იმასაც კი გაუჭირდებოდაო. ესე იგი, ამას ისინი ხედავდნენ, ამ ბალანსირებას და ამას ყველაფერს და ამ ბალანსირების პოლიტიკაში იჯდა, ესე იგი, ქართული განათლებაც, რომელსაც პროგრამული ხასიათი ჰქონდა ყოველთვის და ყველა დროს. ეხლა რაც შეეხება უფრო აქეთ რო წამოვიდეთ. ასაკვირველია, ჩვენ ეს ისტორიული ცოდნა გვჭირდება იმისათვის, რომ ჩვენი წინაპრების გამოცდილება გავითვალისწინოთ. ეხლა საქმე რაშია? ეს რეგიონი იგივეა, პრობლემები იგივეა, უბრალოდ თაობები ვიცვლებთ. და ის თაობა ზოგიერთი მოდის გონია, რომ რაღაცა დღეს პირველად დაინახა. ეს ყველაფერი შენზე ადრე უფიქრიათ, შენზე უფრო კარგად უფიქრიათ, შენზე ჭკვიანურად გადაუწყვეტიათ. ამიტომ შენი მგონიერი ხალხის ის უნდა აიღო და არა ვიღაცა დღეს რო კარნახობს საიდანაც მოსული არ საქართველოს რო არ იცის არ ჩემი პრობლემები რო არ იცის და რო აღმერთებ და იმათ წარმოგიდგენია ეს არის ცუდი გაგებით პროვინციალიზმი რომელიც გაუნათლებელ ადამიანებს ახასიათებს იმიტომ რომ განათლებული საქართველოს იყო ყოველთვის ღირსეული ამაყი და დიდი ცოდნის მატარებელი რა შეასაქმე აი დღეს ხშირად ჩვენ თავზე გვახვევენ ისეთ ცოდნას, ისეთ განათლების სისტემას, რომელიც ჩვენთვის ხშირად მიუღებელიც კი და არც ჩვენს ტრადიციებში და არც ჩვენს ინტერესებში არ ჯდება. და რაც თავარია, თვითონ აი ამ მეცნიერების კომერციალიზაცია მოხდა გარკვეული თვალსაზრისით, ისე როგორც სხვადასხვა სფეროში. იცით რა არის? აი ამ დაფინანსების სისტემამ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ზოგ შემთხვევაში მოკლა კიდეც მეცნიერება. იმიტომ რომ გაჩნდნენ მოხერხებული ადამიანები, რომლებიც მოერგნენ ამ სისტემას, არიან ოჩაღები, ესე იგი ვერ აჯობებ მაგათ ვერანაირად. ისინი ფინანსდებიან და მაგათი შრომები არავის არ ჭირდება და არც ახავთ წამკითხველი რო იცოდეთ. აი, ამიტომაც იცით რა შეასაქმე რომ სანამ აი თვითონ ეს სისტემა
რომელიც დღეს არსებობს, ეს მანკიერი ფულზე ორიენტირებული, გრანტებზე ორიენტირებული რა გაგებით, როცა ერთი და იგივე ადამიანები იღებენ ჩვენთან სულ გრანტებს. ესე იგი, იმასავით არის მარათონივით, ერთს თომთავრებს უკვე მეორეს იწყებს. და იმ ხალხს და მე ეს თვითონ გაუთავებელი საერთაშორისო კონფერენციები, ამ კონფერენციების დაფინანსება. კი, ეს უნდა იყოს, მაგრამ ზოგიერთი გადაიქცა, მე მამას დავარქვი, ესე იგი, სამეცნიერო ტურიზმი. მოიარეს მთელი მსოფლიო. თავისი ისეთი თემებით უღიმღამო. და ამხელა ფული იხარჯება და ეს ყველაფერი რო რაციონალურად მოახმარო, თვითონ მეცნიერებას გაცილებით მეტი შედეგი გექნება. კაპიკებს იღებენ ეს მეცნიერები ძალიან დაბალი ანაზღაურება აქვს და ამიტომ ეს ახალგაზრდები ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი მინახავს ახალგაზრდებს შორის, რომლებიც სხვადასხვა სფეროში მიდიან და იცით არ გამოდის შენ ბანკის თანამშრომელიც იყო და სხვათა შორის მეცნიერებასაც ეწევდე, ერთად არ გამოდის. ეს არის დღევანდელი სურათი, რომელიც რასაკვირველია, მე ვფიქრობ, რომ ითხოვს გადახედვას, იმიტომ რომ განათლება და მეცნიერება პირდაპირ არის სახელმწიფოებრიობასთან დაკავშირებული. თუ ივანე ჯავახიშვილი ცით როდის ამბობდა, თუ შენ არ გექნება განათლება და მეცნიერება, ჩათვალე რომ შენ არ გექნება სახელმწიფო. ეს პირდაპირ ლაპარაკობდა ამის თაობაზე და ეს ასეც არის. ამიტომ ვინც ებრძვის განათლებას და მეცნიერებას, ის ფაქტობრივად ჩვენთან ქართულ სახელმწიფოს ებრძვის. და იცით, როდესაც ხედავ გაუნათლებელ ადამიანს, რომელსაც ამხელა საჭეთპრობელია ამხელა რაღაცის, მაშინ ვხვდები როგორი დანაშაულია ეს. იგივე ჩვენი თბილისი, ასე რომ დაამახინჯეს. ეს არის მე ვლაპარაკობ ის ბუტაფორულ რაღაცებზე, მე ვლაპარაკობ აი გენგეგმის გარეშე რომ გაჭედეს შენობებით. ესეც არის ერთ-ერთი უსინდისობა, ესეც არის თბილისის მომხმარებელთა ფულს რო აკეთებენ, გაუნათლებლობის, რომელიც იოლად აკეთებენ ამას, ერთ-ერთი შედეგი. იმიტომ რომ შენ თუ არ იცი ქალაქის ფუნქცია, თუ არ იცი მე როგორ უნდა ვცხოვრობდე ამ ქალაქში და ჩემზე უნდა იყოს შენ ორიენტირებული და არა ავტობუსებზე დღეს რო გააკეთეს, ჩემ უბანში ცხოვრება აღარ შეიძლება. ეს არის კატასტროფა ეკოლოგიური და ეს არის ადამიანის ჯანმრთელობის ხელყოფა, რაც ხდება ვაკეში, ეს საშინელება. ეს გააკეთა დასავლეთ რამდენადაც მე ვიცი, აქ ექსპერიმენტი მოგვიწყეს. ამიტომ მიმაჩნია, რომ ის ვინც ამას აკეთებს, პირველ რიგში უნდა ფიქრობდეს ადამიანზე და არა ავტობუსზე. ხო გესმით? ხო გასაგებია? დიახ. ალბათ ძალიან საინტერესო არის ეს ჯაჭვი, რომელიც თქვენ ახსენეთ. მე მინდა ამ ჯაჭვში კიდე რაღაც რამოდენიმე რგოლზე რო გავამართლოთ. თქვენ 1800 პირველი წელი ახსენეთ და მე მგონი ეს ზღვის თემამ დამაინტერესა, იმიტომ რომ 2013-ში, როდესაც მიიღეს პარლამენტში გადაწყვეტილება, რომელიც გასაზღვრავდა ჩვენ მეზობლებს, ხო, ფაქტობრივად იქ ხოთ ხმელეთით მეზობლები არიან დასახელებულები და ან ფაქტობრივად ეს დღევანდელი ჩვენი პოლიტიკური ელიტა ვერაცნობიერებს ამ თემას, იმიტომ რომ ზღვასთან იდენტობა არ აქვს, ხო, ესე იგი და ეს ფაქტობრივად თქვენ ამბობთ იმას, რაც 1801 წლიდან ეს პოლიტიკა რომ აი მოგვახვიეს თავს რომ ჩვენ არაფერი საერთო არ აგვაქვს ზღვასთან. მე კიდე ერთ რამეზე მინდა 1801 წელთან დაკავშირებით. იცით, როდესაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა დაკარგა, აი ამ თემებთან ერთად რა მოხდა, იცით, იგივე ილია ჭავჭავაძემ 60-იანელებმა დაინახეს, რომ რამდენად მნიშვნელოვანი იყო განათლებითა და მეცნიერებით დაპირისპირება იმ იმპერიულ პროცესებთან, მანამდე ხო აჯანყებები იყო, დამარცხდა ეს ყველაფერი და მერე ერთშვენიერ დღეს ასე ვთქვათ, ბევრი ფიქრისა და გამოცდილების შემდეგ მიხვდნენ, რომ როგორ შეიძლება ამ პროცესებთან განათლებით დაპირისპირება. მე მაგალითად ძალიან გვიან მივხვდი. ეხლა მეც ხო საბჭოთა პერიოდის სტუდენტი ვიყავი. ძალიან გვიან მივხვდი, რომ ჩვენი ლექტორები, ჩვენი სამეცნიერო სკოლები რამხელა ფუნქციის მატარებლები იყვნენ. ეს იყო ფაქტობრივად საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მზადება. ის ჩემი ლექტორები ზოგი ლამის იარაღით იბრძოდა 21 წელს.
ზოგი კიდე, მომხრე იყო დამოუკიდებლობის. ეხლა შეიძლება ესე არ პიროდენ და ალაპარაკობდნენ, მაგრამ ჩვენ რო გვასწავლიდნენ და გარდა ამისა ამ სკოლებს რო ხელმძღვანელობდნენ, აგივე ორიენტალისტიკაში რო შექმნეს ივანე ჯავახიშვილის სურვილიც იყო. ეს ხო ძალიან დიდი მნიშვნელობის სკოლა იყო, ხო? რომელიც შენ ახლო აღმოსავლეთში ორიენტაციისა და საშუალებას გაძლევდა და უზარმაზარ ცოდნას. ხო მართალია? ხო და იცით აი ეს სკოლებიც რო დაანგრიეს, ის უკვე ჩემთვის ნათელი მაგალითია იმისა, თუ ვის ხელშია ეს ყველაფერი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვის ხელშია განათლების სისტემა და ვის ხელშია მეცნიერება. შენ როდესაც აი ამ ხელა ცოდნას, რომელიც არის დაგროვილი და მანიჭებ განვითარებადი ქვეყნის სტატუსს, შენ გარდა იმისა, რომ აბუჩად მიგდებ, მასხარად მიგდებ, ასე ვთქვათ, და უგულებელყოფ მთელი იმ ადამიანთა ცოდნას, გამოცდილებას, იმიტომ რომ მე მათი ბიოგრაფიები ვიცი. დღეს რო დასკუპტებიან პირდაპირ სკოლის მერხიდან მინისტრებად, ესე კი არ იყვნენ ეს ადამიანები, ის ოჯახები მათ ბავშვობიდან ამზადებდნენ. ჩემი ოჯახის მაგალითზეც ვიცი, მამა ჩემი ბავშვობიდან უკვე რამდენიმე ევროპულ ენას ფლობდა. და როგორი განათლება ჰქონდა ენციკლოპედიური, იმიტომ რომ ის ემზადებოდა ქვეყნის მსახურებისთვის და თავისი დიდი ფუნქციაც შეასრულა იმითი, რომ აღმოსავლეთცოდნე ისტორიკოსი სკოლის ფუძემდებელი გახდა. ჩვენ ზუსტად ასე გვიდგებოდა. მე რომ საკმაოდ ახალგაზრდა ვიყავი და ვთქვი, რომ სადოქტორო უნდა დავიცვა მეთქი, ისე გაბრაზდა, იმიტომ რომ მიხვდა, რომ ჰუმანიტარულ დარგში ესე იოლად, ესე მარტივად არ შეიძლება. ხო გესმით, ეს რეგალიები არ იყო მისთვის თავარი. მე მაგანა ესეთი რაღაცას მივხვდი. მე მასწავლა ცურვა და მე მაგზნობინა. აი თუ გაქვს თავი, აი ამ დინარის ამ ნაპირიდან იმ ნაპირამდე გაცურე. თუ არა და იჭყუპალავი აქ. ხო გესმით? მე კი არ შემიქონა კარიერა, რომელიც მას შეეძლო, იმიტომ დარგის ხელმძღვანელი. არამედ მე მიმითათა იმაზე, თუ რამდენად მძიმეა ეს შრომა და რამდენად რთული. და რამდენად დიდია სოციალური პასუხისგებლობა. და პასუხისგებლობა ყველანაირად. იმიტომ რომ აი დღეს ეს პასუხისგებლობა რო აცხადეთ, თქვენ რო ლაპარაკობენ რაღაცებს, ის ჩვენი მეგობარია, ეს ჩვენი პოლიტიკაში. შენ პასუხისგებლობას იცილებ ამით. სხვაზე დამოკიდებული ხდები, ხო? და შენ ცოდნას, რომელიც შეგარცა გაქვს, სხვისი ცოდნით ხელმძღვანელობ, რომელიც შენ სასარგებლოდ, რატო მე არასვის მიმართ პრეტენზია არ მაქვს, ვისაც ჩემს მიმართ პრეტენზია აქვს, მე ვგულისხმობ სხვადასხვა ქვეყანას. შენ თუ შენი თავის მტერი ხარ, ის რატო არ უნდა იყოს შენი მტერი? ხო მართალია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ და არაერთხელ ეს მithქვამს და დღესაც მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ უზარმაზარი გამოცდილებისა და ცოდნის ადამიანები ვართ. ჩვენ კიდე არა გვაქვს გაცნობიერებული წესიერად რა ქვეყანა ვართ. აი თუნდაც ის რომ დღეს ძალიან არიან ახალგაზრდები, უნდა აქედან წავიდნენ, იმან თავის ქვეყნის ფასი არ იცის. იმან არ იცის, რომ შენ უფალმა იმიტომ მოგავლინა ამ ღვთისკურთხეულ მიწაზე, რომ შენ იყო ამ ქვეყნის პატრონი და შენ იყო ამ კუთხის შემნახველი. მე რა დღეს უჭირს ქვეყანას. შეიძლება შენ გაჭირვებული მშობელი მიატოვო და წახვიდე ვიღაცასთან, იმიტომ რომ ის მან უნდა კარგად გაცხოვროს. მე ასე მიმაჩნია, როცა შენ ქვეყანა და ის სხვათა შორის ესეც ცოდნით მიიღწეოდა და განათლებით. მე ერთი რამე შევამჩნიე, რომ რაც უფრო განათლებული ადამიანი, მით უფრო არ გარბის და არ რჩება სხვა ქვეყანაში. აი უფრო ძირითადი მასა რო იცოდეთ, ეს გაუნათლებელი ხალხია, რომელსაც ევროპა ვიტრინები გონია და ბრჭყვიალა რაღაცეები. იმიტომ რომ არც იქ არ არის იოლი ცხოვრება, თუ დაუკვირდები და თუ იმდენ შრომას ჩაყრი, რასაც იკაკეთებენ და თავზე ხელს იღებენ და თავმოყარებაზე, აქაც უფრო შეიძლება მეტი გააკეთო კიდე. დიახ. ძალიან საინტერესო არის, აი თქვენ შეეხეთ ძალიან ასეთ მძიმე თემას, რომელიც მეც როგორც მოქალაქეს მაწუხებს რა. სახელმწიფო მეგულისხმობ ჩვენ დამოუკიდებლობას უახლოეს წასულთან და იმ პერსონიფიკაციას არ მოახდენდა უკვე პრეზიდენტებთან, არამედ საერთოდ წინა ხელისუფლებებთან, ხო? აი მე მაგალითად როგორც მოქალაქეს მაგეზიანებს ის რომ ესე იგი აი ეს დამოუკიდებლობა უარყოფითი ყოველას მიმართ ტრადიციულად არსებობს და ამავე დროს ჩვენ კუთხეში დგას ესე თქვა სხვა ქვეყნების პრეზიდენტების ძეგლები და მათი სახელწოდებები და ასე და ესეთი დისბალანსი და ჩანაცვლება ესე იგი რითი შეგიძლიათ ახსნათ რატო ვიქცევით ჩვენ ასე და რა უნდა გავაკეთოთ
ეს არ არის პირველ რიგში დამოუკიდებელი ქვეყნის პოზიცია. შენ როცა სუის ზეგლებს დგავ, ეს არის სხვა ქვეყნის პოლიტიკა, რომელსაც შენ ატარებ შენ ქვეყანაში. პირველ რიგში ეს არის. მეორეც ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ თვითონ აი მე-20 საუკუნე შევისწავლე, იმიტომ რომ მაინც მე-20 საუკუნის ადამიანები ვართ ასე თუ ისე. და ისეთ ერთი და იგივე შეცდომები კი არ უშვებთ. ერთი და იგივე შეცდომებს ჩადენა ხდება ხელოვნურად. იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ილია ჭავჭავაძე ზუსტად იმას შეეწირა, რასაც შეეწირა ზედგამსახურდია და ეროვნული ხელისუფლება. არაფერი ახალი აქ არ მომხდარა. აქ არის მიწების საკითხი, რომელიც უნდა განიავებულიყო, აქ არის დემოგრაფიის საკითხი. აქ არის ბევრი, იცით რა, ისე მსჯელობენ, იმას ეს არ შეეძლო ის ესეთ ჭორაობის დონეზე. და ვის ვინ მოწონს. აი მაგალითად, ხშირად ჩემთვის ვთქვამთ, აფა ეს გინდოდა ამ პარლამენტში, ჩვენ საგმომის წევრი მე ვიყავი. მე ესეთი კითხვა დამისვამს. რა არის კრიტერიუმი პარლამენტის შეფასების? არის ძალიან ბევრმა. ნუ ზოგმა შეიძლება იცის. ვეუბნები რომ კრიტერიუმი არის კანონშემოქმედები. ის არის სახე. 250 ივანე ჯავახიშვილი რო დასვა, მიიღოს ცუდი კანონები, ის პარლამენტი არ ვარკა. ივანე კი კარგია, მაგრამ და ჩვენმა ასე ვთქვათ, უზენაეს საბჭოს აი ამ საკანონმდებლო, აი ამ მემკვიდრეობამ გაიარა ექსპერტიზა დასავლეთში და გაუკვირდათ სხვათა შორის რატო ამხობდით ამ ხალხსო, რომელსაც ქვეყანაზე და სამშობლოს ინტერესებზე აქ ეს ყველაფერი აწყობილიო და აგებულიო. ეს ამ კუთხით ხო არ უყურებენ. აბა ის გინდოდა, აბა ეს გინდოდა, ესე იცით რა, ხელი ეწყობა ჭორაობას, ზერელეობას. შენი ქვეყნის პრობლემებში რო არ ჩაიხედო ეს ხო და განათლებაც გქონდეს არა. სამწუხარო ის არის, რომ იცით მე ხშირად იცით რა მაწუხებს, რომ აი რო ჩახედული ვარ ამ პრობლემებში, გული უფრო მტკივა, ვიდრე იმას, ვინც ესე არ არის ჩახედული. იმისთვის უფრო ადვილია. იმას გონია, რომ ჩვენ არაფრის აზრი არ ვიყავით ქუჩიდან მოსულები, არც ცოდნა ქონდა, არც განათლება, არც მომზადება. იმისთვის ესიო, აი დღეს მოვიდნენ ძალიან მაგარი ეს ახალგაზრდები, რომლებსაც არანაირი გამოცდილება არ აქვს და თავის ჭკუაზე ატრიალეს. ერთხელ მახსოვს ერთი აფრიკული ქვეყნის მაგალითი მოიყვანეს, სადაც იქაც ახალგაზრდები დასვეს და ყირაზე გადადიოდნენ და ვინც დასვა ისინი თვითონ დასცინოდნენ. ახალგაზრდებს ყოველთვის იყენებდნენ. მთელი ბოლშევიკები ახალგაზრდებისგან არ შედგებოდნენ. და დღესაც იყენებენ სამწუხაროდ არა კარგი თვალსა, იმიტომ რომ ახალგაზრდას არა გამოცდილება და მოხიბლა შეიძლება ყველანაირად. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ აი ესე თვითონ თაობების გათიშვა, რაც ჩვენთან მოხდა ესე შეგნებულად, ეხლა წარმოიდგინეთ, მე რომ ინსტიტუტში მივედი ახალგაზრდა, რომ მე თქვა, უფროსი თაობისთვის თქვენ წადით, აი მე მოვედი. ჩვენ თანამშრომლობდით ყველა თაობა ერთმანეთში. და მთელი საქართველოს ისტორიაც ეს არის თანამშრომლობა. პირდაპირ არის ამის შესახებ ქართლის ცხოვრებაში ლაპარაკი. ხო გესმით? არსებობს ეგეთი ტერმინიც კი ახალგაზრდული რასიზმი. რა ჩვენთან მოხდა? იმიტომ რომ ამ უფროს თაობას აბუჩათ ესე კი ეიჯიზმი ხო. აი ესე ეპყრობიან. იმიტომ რომ მე მაგალითად ეს ცოდნა რაც დღეს მაქვს, მე ახალგაზრდას არ მქონდა. თუმცა საკმაოდ გონება გახსნილი ვიყავი, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი. ესე იგი გამოცდილებას, ცხოვრებას მოაქვს ის სიბრძნე. აი მაგალითად ვისი მე მგონი ასია იაპონიაში 60 წლამდე არც გაგაკარებენ მაღალ თანამდებობებზე. იმიტომ რომ სოციალური დარვინიზმის გარკვეული ფორმაც არის ეს. იცით რა შეასაქმე? მე ახალგაზრდებთან ინტელექტუალურ ახალგაზრდებთან დღემდე თანამშრომლობ. ჩვენ გაქვს არაჩვეულებრივი კავშირი. აი მაგალითად ჩემი ერთ-ერთი ახლობელი არის დავით ჩხეიძე. ეს არის ენციკლოპედიური განათლების პიროვნება. და არაჩვეულებრივად ვავსებთ ერთმანეთს ბევრი თვალსაზრისით. ინფორმაცია, თქვათ, აი იგივე სვეტიცხოვლის ფრესკებთან ძალიან საინტერესო მასალები მომაწოდა, მაგალითად სვეტიცხოვლის იმ კუთხეებში არის
ის არის სუფთა ევროპული ფიგურები, ქარის პერსონიფიცირებული და მან ევროპული რუკებზე მიმითითა და მაჩვენა და ეს მე გამოვიყენე. აი ეს არის ურთიერთთანამშრომლობა. ისევე როგორც ჩემგანაც იღებენ ეს ახალგაზრდები და მე არ მჭირდება მოწოდება და დირექტივები, რომ შენ ამასთან იყავი, იმასთან იყავი. ჩემთვის ასაკს არასოდეს მნიშვნელობა არ ქონდა. ჩემთვის თავარია ადამიანს ქონდეს ცოდნა და ინტელექტი. ეს კალენდარული ასაკები მე რითია ჩემთვის საინტერესო. ჩემთვის საინტერესო პიროვნება ადამიანი, რომელიც მე მზრდის თავისი ცოდნით. აი მე ვფიქრობ, რომ ეს მოიშალა საქართველოში. და მე ხა ჩემ გარშემოც ახალგაზრდებს რო უყურებ, არა, ხანდახან გული მტკივა ხომ, იცით რატო? ასე რომ ცუდად იყენებენ მათ. იმიტომ რომ მართლა ნიჭიერებიც არიან, კარგებიც არიან. კარგ იმაში ხომ არ არის ეს იმის ბრალება, რომ საერთოდ პროცესიდან, პედაგოგიური პროცესიდან, ხო? ამოღებული არის, ამოკვეთილი არის, სეპარირებული არის აღზრდილობითი კომპონენტი და ფაქტობრივად საერთოდ მე როგორც დომინაცია არის და დისკრიმინაცია არის. მე როგორც ვიცი სკოლაში თვითონ აღზრდა მე მგონი საერთოდ ამოღებული. ეხლა ერთი ამას სინათ ჩემი მცხეთასან აგარაკი მაქვს იქ არ ხომ ხშირად და ერთი განათლებული კაცი ახალგაზრდა და რას მეუბნებოდა იცით? ესე იგი ზოგიერთ ახალგაზრდას მე ვასწავლეო, რომ ქალს უნდა დაუთმოს კარებში ექიმია ის. ხელზე კოცნა და ეხა ისწავლესო და ისე მოსწონთო და ისეთი კმაყოფილები არიანო. ესე იგი ესე თქმა მინდა, თუ არ გასწავლა ვიღაცამ, აი მე მაგალითად ჩემ სახლში მახსოვს, როგორ ასწავლიდნენ სალამს. და რატომ გამახსენდა ეს? მარგარეტ ტეჩერი რო იყო ჩამოსული, ხა დასაკვირველია ჩემ ძმასაც ასწავლიდნენ ქუდი როგორ უნდა მოეხა და სალამი როგორ უნდა მიეცა და ჩამოსულია მარგარეტ ტეჩერი და აი პარკის პარკში მიდის იქვე ცხოვრობდა ჩემი ძმა გამოვიდა მაღაზიიდან ხელში დამრჩვალი ქათამი უყიდი უჭირავს მაღაზიის და ეს მოდის ეს მარგარეტ ტეჩერის მანქანა და ამ ჩემმა ძმამ ისეთი ქუდი ისე მოუხადა და ისეთი სალამი მისცა რომ ეს ტეჩერი სანამ არ მიეფარა თვალს ჩემი ძმა ასე უყურებდა და მე ბევრი კარგი დაწერა სხვათაშორის საქართველოს და ჩემი ძმაც სხვათაშორის ის იყო მინისტრის მოადგილე იყო საგარეო საქმეთა და არის ისიც ძალიან განათლებული თითქმის ყველა ევროპული ენა იცის მათ შორის იაპონური ისწავლა თავისით რომის პაპს შეხვდა დეკემბერში უკვე დაკრულ დაიწყეს სროლა მაშინ პოლონურად რო დაელაპარაკა ფოტო მაქვს ისე იგი როგორი გაბრწყინებული სახით უყურებს და მოკლედ ივანე პავლე მეორე და მე თქმა მინდა რომ ისიც აღმოჩნდა რომ განათლების გამოა დასჯილი და ცოდნის ეხლა საზღვარგარეთი ძალიან კარგ საქმეებს აკეთებს წიგნებიც დაბეჭდა კავკასიის პრობლემებზე საქართველოს და ძველი ემიგრაციისგან განსხვავებით შემიძლია თქვა რომ ის ერთადერთია დღეს რომელიც აი ამ საქმეებით არის დაკავებული და მე ერთი რამე უნდა გითხრათ პატარა რო ვიყავი ну ესე იგი ხო ეს სწავლეთ კარგა ეს ჩვენმა ლენინმა ეს დაგვიბარა ესე გვასწავლიდნენ ну ეხა სკოლაში რო შევედი წერ რომ ჩემი ავტობიოგრაფია მაქვს დაწერილი რომ ну ვერ შეუსრულე მეთქი ლენის ეს ანდერძი ცოტა ხანში 60-ანი გავხდი ეხა ჩემ შეումნებს ძალიან არ უნერვიულია იმიტომ რომ ძაბებს კითხულობდით მე და ჩემი ძმა ძალიან ну ის რომ შეწუხდა ოჯახი ხო და ერთადერთი რასაც თხოვდნენ იყავი წესიერი და გიყვარდეს სამშობლო და რას წარმოვიდგენდი მეთქი მე სწავლაზე ბევრად ადვილი მეგონა მეთქი და ზუსტად ამისთვის დავისაჯე მეთქი მე აი რას ვიფიქრებდი მეთქი რას წარმოვიდგენდი ამას აი ამიტომ იცით ბატონო განწყობა იყო ხო იცით რა არის არა 90-იან წლებში იცით როგორ დამდებდნენ დამოუკიდებლობის აქს მოვაწერე ხელი როგორც არ ვიცი როგორ გითხრათ როგორ აგიხსენოთ ეს კიდე ცალკე სხვა თემები ეხ ხალხთან აი ჩვენ რო დაუბრუნდეთ ისეთ საკითხს როგორც არის სამეცნიერო პრობლემატიკა და თქვენ ახსენეთ ის რომ ეს საგრანტო პოლიტიკის თემა კომერციონალიზაცია ახსენეთ ხო? ესე იგი მე რა მაინტერესებს და მაწუხებს ის რომ საერთოდ მეცნიერების ეკონომიკაზე მსჯელობა არ მიმდინარეობს
და როდესაც ჩვენ დამოუკიდებლობაზე ვსაუბრობთ, ხო, მე ასე ვფიქრობ და ასე მგონია, რომ მეცნიერები ყოველს დამოუკიდებლები უნდა ვიყოთ და მხატვრები, ხო, ასე ვთქვათ, ესე ვთქვათ, მაგრამ არა ვართ დამოუკიდებლები, იმიტომ რომ არ ვფიქრობთ საკუთარ თავზე, არ ვფიქრობთ, ესე ვთქვათ, საკუთარ აი ამ სივრცეზე, რაც მეცნიერება არის, მის განვითარებაზე და შემორჩენილი გვაქვს ეს ნებიერის ფსიქოლოგია, რომ იყო დამოკიდებული ფაქტობრივად ბიუჯეტის თანხაზე, ან სადაც რაღაც რომელიღაც პარტიის ხო, ну გრანტი ნაცნობად ჩანაცვლება არის, მაგრამ ეს დივერსიფიცირება, ანუ გაშლა, გაფართოება ხედვის და ისე აი როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს ესე იგი ეკონომიკა, მეცნიერების ეკონომიკა? მე ვფიქრობ, პირველ რიგში უნდა განისაზღვროს, რომელი დარგები უნდა განვითარდეს განსაკუთრებით საქართველოში. რომელი სამეცნიერო სფეროები. პირველ რიგში. აი რა გვჭირდება? მე მაგალითად აი ჩემზე რო იყოს დამოკიდებული აუცილებლად სოფლის მეურნეობის აი ამ სამეცნიერო სფეროებს განვავითარებდი უმაღლეს დონეზე. იმიტომ რომ ეს არის საქართველოს არსებობის გარანტი. პირველ რიგში ვაპარაკობ, მე სხვა დარგებს ამითი არ ვუარყოფ, მაგრამ რატო ვამბობ სოფლის მეურნეობის დარგებს? პაპა ჩემი იყო სერგი მაკალათია, რომელიც აი რატო ვახსენე ახლა, რომ მე პატარაობიდან მე მან ჩამინერგა სოფლის სიყვარული და სოფლის მნიშვნელობა. ყოველთვის დავყავდი ხოლმე სოფელში და მიხსნი და რამდენად მნიშვნელოვანია სოფელი ქართველებისთვის და თვითონ სოფლის მუშაკი რამდენად ღირსებს ეხლა რომ დასცინიან სოფლელი და ის და ძალიან ცუდი შედეგი გამოიყო. პირიქით დიდი პატივისცემით ვიყავი თითოეული სოფლის აი ამ მუშაკის მიმართ და დიდი სიყვარულით ვარ დღესაც ჩავდივარ აბაშის რაიონში სეფიეთში მაქვს სოფელი არაჩვევ პატივისცემ იმ ხალხს რომელიც არის მშრომელი და საქართველოს მეციხოვნეებს ვეძახი მათ რომლებიც აი ნამდვილი ბურჯები არიან ქვეყნის და ვინც კარგად შრომობს და სხვაზეც არ არიან დამოკიდებული ყველაფერი აქვს და ღმერთმა ის ბარაკა მისცეთ. ხო და ისი თქმა მინდა რომ ეს სოფელი მარტო ის კი არ არის რომელიც ჩვენ ზოგს გონია რომ კიტრი და პამიდორი და გვაჭმებს და ეს არის სოფელი. ეს არ არის სოფელი. კაი ქათამი და კვერცხი. სოფელი არის ქართველების განსახლების, დემოგრაფიის, კულტურის, ტრადიციის და ყოველგვარი აი ამ ჩვენი დიდი სიძველეების შემნახველი. აი ამის მოშლა უზარმაზარი დარტყმა მიაყენა საქართველოს. მე პირადად ეხლა ამას ავაღორძინებდი სამეცნიერო საფუძველზე, ყველა დარგებს. რაც თავარია იმ ჯიშებს, მე ვიცი რომ გერმანიაში ინახება ქართული ჯიშის ბევრი რაღაც. იმათ აქ შენახული ბანკები არსებობს. ბანკები არსებობს. აი იმათ იმ ჯიშებს განვაახლებდი აქ ისევ შემოვიტანდი, იმიტომ რომ იმ დღეს ერთი მეუბნება გამყიდველი ჭოპორტის პამიდორი არ ვიცი ახლა რამდენად მართალია აღარ არსებობსო. ყოველ შემთხვევაში ყველანაირი ჯიშის მოძიება დღეს შეიძლება. აი ამას ხელს შეუწყობდი ყველანაირად. რაც თავარია სოფელს გავხდიდი პრესტიჟულს. მე სულ ვეუბნები იგივე ჩემი სოფლის ახლობლებს, რომ ხალხოდ გაიგეთ რა, სხვა საუკუნეა, ინტერნეტის საუკუნეა, შენ შეიძლება ხიზირას იჯდე და ოქსფორდის უნივერსიტეტი დაამთავრო და კემბრიჯის. აღარა აქვს ეს გადაადგილებას მნიშვნელობა ასეთი, ხო? ხო შეიცვალა ეპოქა, ხო, ტექნოლოგიებია სხვა. რადგინდა შენ ახლა თუ კი აქ ყველაფერი გაქვს, ანი საზღვარგარეთ წასვლა რაღა, შენ თუ გაქვს შესაძლებლობა წადი და ნებისმიერი ქვეყანა ნახე, მაინდა-მაინც იქ უნდა ჩაუჯდე გუგული ზღვის ბუდეში. ხო? დღეს ხო არ არის პრობლემა წასვლა წამოსვლის. ხო და ეს უკვე ფსიქოლოგიური ის არის ტრავმები და გარღვევები და რაც მოსა წესრიგებელია და კიდევ ერთხელ გეუბნებით. აი ამ სოფლის მეურნეობის დარგებს და მეცნიერებას პირველ რიგში ხელ შეუწყობ. ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც თქვენ ბრძანებთ, თვითონ სქემა არის შემოთავაზების ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მე თქვენ კითხეთ ესე იგი მეცნიერების ეკონომიკის შესახებ და თქვენ კიდე მიპასუხეთ ესე იგი სამეცნიერო ეკონომიკის შესახებ. ანუ ფაქტობრივად ეს ორი უკუ დაკავშირებული სისტემა არის, ხო, იმიტომ რომ მეცნიერების ბედნიერება და მეცნიერის და პედაგოგის ბედნიერება დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად არის
მეცნიერება ჩართული სოციალურ-ეკონომიკურ პროცესში და რაღაც მისიას, ეგზისტენციურ მისიას ასრულებს, ემსახურება და არ არის მოწყვეტილი. ის აბსტრაქტულად კი არ არის განყენებულად, არამედ არის პირდაპირ დაკავშირებული. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში დემოგრაფიასთან არის დაკავშირებული. მე მიმაჩნია, რომ ეხლა შუა საუკუნეების წყაროებში ვითხულობ ხოლმე, რომ ულამაზესი ხალხი ქართველები. შარდენი წერს, რომ მე საქართველოში ულამაზო ადამიანი არ მინახავს. და ჩემს სოფელში, აი სეფიეთში, სამეგრელოში, 1 სექტემბერს რო ვარ ხოლმე, რო ვიყავი ახლა სწავლა გვიანი ცხება, მაგრამ ისეთი ბავშვები მოდიან ხოლმე ლამაზი, საოცრებაა პირდაპირ, აი სოფლის ბავშვები, აი ევროპული ესეთი კაი გაგებით რა, ესეთი ლამაზი კოლხური. კოლხური, თან იცით რა არის, ქართველი ხო მიღებულია იმათ, რა ქვია, როგორ ქვია, კავკასიური რასა ხო ის არის. ჩვენს მიხედვით არის რა ეს ტერმინი შემოღებული. ხო თეთრკანიანის სიმბოლო არის კავკასიური რასა ხო. მოკლედ რის თქმა მინდა რომ აი ეს ქართველები როგორ უნდა ხშირად ფიქრობ, ეს ულამაზესიერი როგორ უნდა გადაგვარდეს, დაეღუპოს, როგორ უნდა აღარ იყოს ამ ქვეყანაზე ხო, აი ისე განვიცდი ხოლმე. იმიტომ რომ მართლა ბევრი რაღაცით ეს ქართველები გამორჩეულები იყვნენ და არიან. ეს ეთყობა თვითონ რეგიონის განსაზღვრა და ბუნება, ჰავა, ეს ნიჭიერება, ეს ურთიერთობა, მიუხედავად ამისა, მე მაგალითად იცით, აი ეს რდილობაც, მიუხედავად აი სოფელშიც კი რომ მიდიხართ, რომ შეხვდება ბავშვი, როგორ მოგესალმება, როგორ იცით რა არის, ეს ყველაფერი რა ჩვენში არის და ზოგი დავიწყებულია, არაფერი, უბრალოდ გახსენება უნდა და სწავლა უნდა, მეტი არაფერი. ეს ჩვენ იცით რა არის, ერთხელ ეს ერთმა ახალგაზრდამ იცით რა მითხრა. მივთხარი, ვერ ვასწრებ მეთქი სამარშრუტო მანქანაში ჩაჯდომა, სიწუსაც წამოხდებიან ეს ახალგაზრდები. მანანა მითხრა, ეს არის გენეტიკა, რომელიც ჩვენ გადაგვარჩენსო. ეს მითხრა სულ ახალგაზრდა. ბატონო, თქვი რაღაც ძალიან გილეთო, ძალიან გთხოვ. მასაც კი თავი დაანება. ყველაფერში ვეთანხმები ხალხთან მანანას, რაც კი მოგიყვა ძალიან სანიტარია. მე კიდე იცით რა მინდა, კიდე ერთი უკაცრავად სანამ მაპატიეთ რა. კიდე იცით რას გავაკეთებდი? ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური და ბევრი თვალსაზრისით. აი ეს მუსიკალური სკოლები რომ მოსპეს და გაანადგურეს. ამას იცით რა მნიშვნელობა აქვს? ეს ცნობილია რომ ის მუსიკა იცით რას აკეთებს? აღარ არის ის ბავშვი აღარც აგრესიული, აღარც ისე კი ფსიქოლოგიურად არაჩვეულებრივად ჰარმონიზირება ხდება აი ამ ყველაფრის. საერთოდ წეღარ რო ლაპარაკობდი აღზრდაზე, ხო? ქართველებს ჰქონდათ ორიენტაცია ჰარმონიულ აღზრდაზე. აი მეფები რო ახსენე, ის პოლიფონი, ის უნდა ყოფილიყო კარგი მოჯირითე, კარგი ცხენოსანი, კარგი მსროლელი, კარგი ფიზიკურად განვითარებული, თან განათლებული და ჰარმონიული პიროვნება. სხვათა შორის, რაც მარკის დეკორტენმა მერე გააკეთა, ეს ქართველებს როდის ჰქონდათ ეს ყველაფერი აკეთებული. აი ეს ოლიმპიური თამაშები რო ვინც აღორძინა. დიახ. ხო და აი ეს მუსიკალური ერი ვართ ჩვენ. აი მე ვიცი შემთხვევები სოფელში ისეთი ნიჭიერი ახალგაზრდები აღმოჩნეს, მაგრამ ერთ-ერთი შვეიცარიაში წავიდა სასწავლებლად. აი ღრმას ეს მუსიკალური ინტელექტზე საუბარია. მუსიკალური ფსიქოლოგია. ხო, ფსიქოლოგია და ეს მუსიკალური სკოლები თავის დიდ საქმეს აკეთებდნენ. და მე ვფიქრობ, რომ დღეს განსაკუთრებით გვჭირდება ჩვენ აი ამ სტრესების ფონზე, რომელიც საქართველოში არის. და აი ამ გაუთავებით, იცით რა არის? 30-მა წელმა იცით ჩვენ რა გაგვეკეთა? დანერგა ის რაც ქართველისთვის იყო უცხო. მე მახსოვს ადრე მოსკოვში რო ჩავიდოდი ხოლმე და ქართველები ერთმანეთს რო დავინახავდით, სულიად უცხოები გადავეხვეოდით ერთმანეთს კოცნი, რუსებს უკვირდათ ხოლმე. ეხლა ესეთი მტრობა ტელევიზიით რო არის, მე მაგალითად მიჭირს ყურება უკვე ტელევიზიის. იცით, ეს არის ისეთი მტრობა, ხელოვნურად გაღვივებული. ცნობიერების. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი იმასთან ერთად ესე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ აი ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს ხო თქვა მე ხლა ესეთი რაღაცნაირად დავიჭირე საკუთარი თავი რაზე, რომ ესე იგი მუსიკალური განათლება, ხო? ჩვენთვის ეს ცნობადი ტერმინი არის, მაგრამ მუსიკალური მეცნიერება, ეს თქვა ნეოლოგიზმად მეჩვენება, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ თუ
თუ ჩვენ არ ვიმეცადინეთ კარგად და არ ვისწავლეთ ესე იგი და არ ვიკვლიეთ ის რა იყო ფსიქოლოგიურ კონტექსტში, რა იყო ისტორიულად ესე იგი რა როლი ჰქონდა აი ამ მუსიკას ჩვენ აზროვნებაში, ჩვენ ფაქტობრივად ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რატომაც არ ლაპარაკობთ? სექტორი არის მთელი, რომელიც ასათვისებელია და დიდი მადლობით აკითხავთ, თქვენ გაამახვილეთ ამაზე. ისეთ ერთ ფაქტს გეტყვით, მე რომ ბავშვი ვიყავი, ჩემ მშობლებს დავყავდი სხვა ბავშვებთან ერთად კონსერვატორიაში. იყო ესეთი ტკბილმოუბარი პავლე ხუჭუა, რომელიც ჩვენ ლექციებს გვიკითხავდა მუსიკაზე. ესე იგი, ისეთ რისით თქმა მინდა, რომ ყველანაირად ცდილობდნენ, რომ ჩვენ აი ეს მუსიკის ისტორიის მუსიკა იყო განუყოფელი ნაწილი ჩემი თაობის. ქონდა ნიჭი თუ არ ქონდა, ეს მუსიკა ძალიან დიდ საქმეს აკეთებდა. მე ასე მგონია და დღეს აი პირდაპირ მოვითხოვდი მე ამას, რომ ეს საქართველოში აღდგეს, იმიტომ რომ ძალიან დიდ ფსიქოთერაპიულ როლს შეასრულებს და კეთილშობილურს. და მე ვიცი, რომ აი სხვადასხვა ქვეყნების მაგალითზეც, რომ სადაც ეს განვითარებული, იქ ნაკლები აგრესიაა. ძალიან საინტერესოა. ამაზე ალბათ ხო უკაცრავად სიტყვა ჩამოვართვი რა. კი, არა, ამაზე საფიქრელი არის, იმიტომ რომ აგრესიული მუსიკაც არსებობს. ხო, მაგრამ აქ არის ბავშვი რო იწყებს სკოლაში და ჩვენ იმაზე საუბარი იმ კულტურულ სფეროზე, რომელიც ფაქტობრივად იყო თავდაცვის გარკვეული სისტემის ერთ-ერთი უმთავრესი ელემენტი და შესაძლებელია, იცით რა, ხანდახან ფიქრობ, რომ იმ ჩვენმა წინა თაობებმა ხო რამდენი რამე გამოიარეს და მე ისე კარგად მახსოვს ბავშვი რო ვიყავი და ღია ფანჯრები და რომ მუსიკის ის დაკვრის ხმა ის აი ჩამრჩა იცით როგორც არაჩვენე თბილისზე მოგონება ჩემთვის ეს არის აი ვიღაცა შოპენს უკრავდა ვიღაცა იქ მოცარტს გამოდიოდა ან ვიღაცები მღეროდნენ ეს სხვადასხვა ინსტრუმენტები ეს იცით რა იყო ჩემთვის აი დღემდე ეს არის არაჩვეულებრივი მოგონება მუსიკალური მეხსიერება როგორც ფსიქოლოგს ვკითხოთ არა მე სხვა საკითხზე მინდოდა მეთქვა ისე მე ნახევრად მუსიკოსი ვარ, ამიტომ ჩემთვის ეს ძალიან ძვირფასი თემაც, მაგრამ მაგაზე მუსიკის ფსიქოლოგიაზე ნაშრომიც მაქვს და ახალგაზრდობაში უკრავდი მე თვითონ გიტარას უკრავდი და კომპოზიციები და ასე შემდეგ. ფსიქოლოგი, მათემატიკოსი, გიტარისტი. ბატონო ზურაბ ვახანი. მე მაგაზე ცალკე ვისაუბროთ მუსიკის ფსიქოლოგიაზე ნაშრომიც მაქვს დიდი. კარგი. ახლა მე სხვა საკითხზე მინდოდა მაშინ სადამე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რომელიც გამსჭვალავს რაც ქალბატონო მანნა მე-20 საუკუნეს ჩვენს ისტორიაზე რაც მე-20 თუ აი ბოლო წლებზე რაც ილაპარაკა მაშინ ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება დაამხო ნეოლიბერალიზმმა და ნეოლიბერალისტებმა და დღესაც ეს სულ იმის მერე მოდის სულ და დღეს აი განათლების სისტემაზე ჩვენ ვსაუბრობდით სხვა გადაცემაში და არაფერს არ აკეთებს კარგად ჩვენი განათლების სისტემა ძალიან მდარე ხარისხის არის ყველაფერი, მაგრამ ერთი რამეა, რასაც ერთგულად ემსახურება და თანმიმდევრულად და მტკიცედ იცავს და არ გაპატიებს. გადახრას ეს არის ნეოლიბერალიზმი. ესე იგი, ამას ისე კარგად ერთგულად ემსახურებიან, რომ აი სახელმძღვანელოში, ესე იგი, ყველანაირი უარგისი სახელმძღვანელო შეიძლება მიანიჭონ გრიფი მაგრამ იქ თუ ერთი რამე გაიპარა, რაც ნეოლიბერალიზმს ცოტათი ეწინააღმდეგება, მაშინვე იმაზე ტყდება განგაში. და აი ამითი აიხსნება თითქმის ყველაფერი რა, აი თავი და ბოლოა ესა. კომერციალიზაცია მეცნიერებისა იქნება თუ განათლების, ის რომ ეს თაობების დაპირისპირება, ეს ახალგაზრდების, ეს ყველაფერი, ამის გასაღები არის ნეოლიბერალიზმი. და ამაზე კარგი იქნებოდა ცალკე გადაცემა რომ ყოფილიყო რა არის ნეოლიბერალიზმი მის ისტორია მაგრამ მე ამავდროულად ვერ დაგეთანხმებით ამაში მე ვფიქრობ რომ აი ვისაუბროთ და მე რომ გახოთ ისტორია რა არის ნეოლიბერალიზმი ცალკე გადაცემა დავუთმოთ აი ამ თემას კიდე მე ხასვას ვამ ნეოლიბერალიზმი და არა ლიბერალიზმი გასაგებია ხო მე უბრალოდ რა მინდა ვთქვა რომ აქ მაგალითად ალბათ მანამ ძალიან საინტერესო დასვა საუბრის დასყისის საკითხი განათლების კონტექსტში ბაგრატიონების ოჯახზე რო იყო საუბარი რომ გაამახვილა ყურადღება იმაზე რომ განათლების სისტემა ორიენტირებული პროცესი იყო ორიენტირებული
იმისთვის რომ გარე სამყაროსთანაც ხონდეს კარგი ურთიერთობა და საკუთარ ქვეყანაში, ესე იგი საკუთარ ხალხთან მიმართებაში ხონდეს სწორად დაჭერილი ურთიერთობა. და ძალიან კარგად თქვა რომ აი განათლების სისტემა არის სარკე, რომელშიც ხედავ სახელმწიფოსო და დღეს ხედავ ნეოლიბერალიზმს რა, ეგ არის და ესე იგი ეს უკვე ვირდივარ საერთკე რომ ესე იგი სიფთლიანი გარკვეული გეშტალტი ან ჰოლიზმი, ხო არა რედუქციონისტული აზროვნება იდო, არამედ ჰოლისტური აზროვნება. არა დაუშვათ დომინაცია ინტროვერსიის ან ექსტროვერსიის, არამედ ჰარმონიული თანამშრომლობა, ესე იგი შიდა სამყაროსთანაც და გარე საკუთარი ინტერესები პირველ რიგში. ეს განათლება ხო აღნიშნე რომ ვიზია მორგებული შენზე თუ სხვაზე. აი რაც თქვა ახლა ეს ესეც საინტერესო იყო, ანუ ფაქტობრივად გარე სამყაროს კი არ უნდა ემსახურებოდეს შენს მიერ შექმნილი სახელმწიფო ინსტიტუტი და მის ინტერესებს კი არ უნდა ატარებდეს აქ, ხო? არამედ ეროვნულ იდეოლოგიას ატარებდეს იქ, ანუ შეტრიალებული სისტემა. ეს ერთმა უკრაინელმა მითხრა, წესიერი ადამიანია. შევჩენკო ჩვენი ის არის პოეტი, მაგრამ თქვენი უნივერსიტეტის წინ რატო არისო რა შევჩენკო? ილია ჭავჭავაძე სადაკავთო და აი იმასაც კი გაუკვირდა. ხო, საერთოდ კარგი იქნება ეს ზეგლები ბორბლებზე რომ დავაყევოთ, ხო, თავის ქვეყნებში. პოლიტიკური კონjunქტური და განაარგო. არა, აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რომ ჩვენ ვიღაცას ან ისე ვეხებით, ყველაფერს აქვს თავისი საზღვარი. და თავისი ღირსება. საინტერესოა ჯორჯ ბუშის ქუჩა რო გვაქვს ჩვენ თბილისში და ამ დროს ჯორჯ ბუში ამერიკელებს, ესე იგი 200 თუ რაღაც პრეზიდენტიდან 198 ადგილზე არის რეიტინგით ამერიკელების შეფასებით. გარდა ამისა, მაინდამაინც ჯორჯ ბუშის ქუჩა გვაქვს. იცით, ადრე ამერიკა იყო ჟურნალი ეგეთი საბჭოთა პერიოდში და ჯორჯ ბუშის მისი მამა ლაპარაკობს ის წინა პრეზიდენტი რომ ამდენი შვილი მყავსო, მაგრამ ერთი ძალიან პრობლემური მყავსო ჯორჯიო და ის პრობლემური გახდა ჩვენი ჯგუფის დაბრიგებელი. ბატონო და როგორც მათემატიკოსი როგორ ფიქრობს თქვენ ესე იგი რაც ქალბატონო მანამ ესე იგი დღეს აი რა იყო თქვენთვის ყველაზე საინტერესო თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაზე გსურთ რომ კიდე გავამახვილოთ ჩვენ ყურადღება, იმიტომ რომ ისაც მე ჩამოვწერეთ, ხო? მთელი წლის გეგმა არის ალბათ, რაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება და არა მხოლოდ ხო, მე აუცილებლად იცით რა საშა უნდა ითქვას, რომ ჩვენ იმპორტზე ორიენტირებული არ უნდა ვიყოთ. აი კორონავირუსმა დაგვანახა კატასტროფა მოხდა საქართველოში. მე ძალიან ვეწინააღმდეგებოდი რაც ხდებოდა აი ამ სისტემას, რომელიც იყო ტურიზმზე, სხვის გასაღების იმაზე, ნახეთ რა მოხდა. უნებრივად მოხდა ის, რომ უცებ აღმოჩნდნენ, აი სახტად დარჩნენ. ხო, ანუ ეს რო გადავთარგმნოთ გადაცემის თემასთან მიმართებაში, გავუარო რომ ჩვენი მეცნიერება უნდა ემსახურებოდეს ექსპორტზე ორიენტირებულ ეკონომიკას. გასაკვირველია, თვითონ ანუ და მოусახუროთ ჩვენი დაგებს, რომელიც ფაქტობრივად ასე ელემენტარული რაღაცეები, როგორ ვერ უნდა გავაკეთო მე, ხო? რატომ უნდა შემომხოდეს და რატომ უნდა სვის ეკონომიკას ვემსახურებოდი? ეს წლები ჩვენ სვისებს განსაკუთრებით აი ჩვენი ზოგიერთი მეზობელი ქვეყნის ეკონომიკაზე ვიმუშავებთ. აი მე ეს მიმაჩნია და ამიტომ ისეთ დარგებს კიდე, ნუ პირველ რიგში მაინც სოფლის მეურნეობა მაქვს მე და მე ისეთ სფეროებს ეხა აი რომელიც იცით რა მეკამათებიან ხოლმე. ჩვენთან არ გამოვა ეს მრეწვე, აქ არ არის მსხვილ მრეწველობას და არის ელემენტარულ რაღაცებზე. გადამამუშავებელი არ გამოვა ახლა იძახიან და პასუხი უნდა აგონ იმაზე რაც იძახიან. ახლა ეს არის თქო ცირკუმპოლატიური მეტალურგიული ცივილიზაციის ცენტრი ბოლო-ბოლო და უნიკალური თქვათ ისტორია გააჩნია რეგიონს მთლიანობაში. აი მე გეტყვით, როდესაც ეროვნულ ხელისუფლებაში ვიყავით, ერთ-ერთი ამოცანა რაც ჩვენს წინაშე იდგა, ეს იყო ინტელექტუალური კაპიტალი. რომლის მოძიებაზეც და რომლის ასე ვთქვათ დაფუძნებაზე და განვითარებაზე ვფიქრობდით. აი რაც იაპონიას აქვს რა არანაირი წიაღისეული იაპონიას არ გააჩნია. ინტელექტუალურ კაპიტალზე აქვს დაგებული. ისევ ფინელებსაც სხვათა შორის ძალიან აქვთ ეს განვითარებული. მე მიმაჩნია რომ ქართველი იმდენად ნიჭიერია. სოფლიო მასშტაბით რო ავიღოთ ეს ალექსანდრე ქართველიშვილი, ადირაძე და ეს სხვები რო იყვნენ, ხო? ეს უნიჭიერესი ხალხი მაინდამაინც რო გინდა თუ არა მომსახურების სფეროთი რო შეგჭამეს პირდაპირ სხვას რო უნდა დავდევდეთ უმე იმითი რუსები რო პოდნოს ეძახიან. შენ აიღე და ეს ხალხი გამოიყენე თავისი ჭკუითა და ნიჭიერებით, ხო? ის გიადვალი რო არის
შვეიცარიაში და ის ხო ჩვენი სკოლის წარმომადგენლებია ჩვენ ეკონომიკასთან არათავსებადები აღმოჩნდნენ. ხო, და ამიტომ ჩვენ ეკონომიკა უნდა მუშაობდეს მათზე. ისინი იმუშავებენ შენზე. იცით რა? ეს დღეს სოფლიო იმდენად ინტეგრირებულია, ბევრ რაღაცაში შეიძლება თანამშრომლობა. ნუ გლობალურად დავინახოთ ქართული დღეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ გიადვალის და სხვა ჩვენი უშუალო ნამოქალაქეები და ადამიანები, ვინც ქართულ სულს ატარებენ გლობალურ სამყაროში, იქ ხელჩებათ არიან ფაქტობრივად და ესე იგი ეს უნიკალური ფენომენი ჩვენი განათლებისალა დაკავშირებულია იგივე უზნაძის სკოლა იმასთან რომ ჩვენ მივდიოდით, ღებულობდით განათლებას და მე ფაქტობრივად აქ ვქნიდით სინთეზირება ხდებოდა ადგილობრივი შესაძლებლობების და საერთაშორისო გამოცდილების ერთმანეთთან და პირიქითაც. ამისთვის სახელმწიფო ეროვნული სახელმწიფო უნდა იყოს და არა ნეოლიბერალისტური. ეს ორი რამე კატეგორიულად ერთმანეთს გაამორიცხავს ეს ორი რამე. კარგი, კატეგორიზმებთან დაკავშირებით კატეგორიზმის ფენომენის კვლევას ცალკე გადაცემა თუმცა საშა, აი მართალს ამბობს, მაგრამ მე რაში ბოლომდე რატო არ ვეთანხმები. იცით, ადამიანები და სახელმწიფოები ერთმანეთს გვანან. მე ამას ყოველთვის ვამბობდი სტუდენტებთანაც. როგორც შენ იქცევი, ისე შენ გექცევიან. მიუხედავად ყველაფრისა, შენ თუ პიროვნება ხარ, მაგრად დადგები, შენ ისიც კი ანგარიშს გაგიწყებს და შენ როცა არავინ არ ახარ, მონახარ, თავში ჩარტყმული ხარ, ყველა გადაგივლის. ამიტომ ვამბობ, რასაკვირველი ეს ძალა არსებობს, მაგრამ ამ ძალასთანაც შეიძლება დაპირისპირება. ესე არ არის. და გამოყენება ფაქტობრივად ინტერესების სისტემისთვის. ამიტომ არ უპირისპირდება. მე როდესაც ერთი წუთით აი განათლებაზე ვლაპარაკობდი, ეს ფაქტორი აღარ მithქვამს. დიდი სახელმწიფოებს შორის როგორ ლავირებდნენ ქართველები, იმ დიდ სახელმწიფოებსაც აქ თავიანთი შეცდომები. აქ თავიანთი სისუსტეებიც. აი მაშინდელი ქართველები ამ სისუსტეებს და იმებს ძალიან კარგად იცნობდნენ და ძალიან კარგად იყენებდნენ. ერთმანეთსაც აპირისპირებდნენ ზოგჯერ. ჩვენ არ შეგვიძლია დღეს ეს გავაკეთო? რო იძახი, რო ის ესე ჩაგვრეს. შენ აიღე და ისინი დააპირისპირე, ისეთნაირად ეშმაკურად და ჭკვიანურად, რომ შენ გამოიყენო ეს ყველაფერი. მაგრამ ამას უნდა ჭკუა, განათლება და მონდომება და შენ როდესაც პირდაპირ ზიხარ იმ სავარძელში, ხო? და იღებ ხელფას ყოველთვის ძალიან მაღალს, და აღარაფერი არ გაწუხებს ალბათ ქვეყანაზე და გინდა ეს გაგრძელდეს უსასრულოდ. აი ეს არის პრობლემა. ნამდვილად ეგრეა. უბრალოდ ისეც დასვამენ იმ სავარძელში, რომელსაც არაფერი არ შეაწუხებს. ხო, ის შერჩეული ყავთ იქ, ვინ უნდა დასვან. ბატონო დავით, აქ სერიოზული თემა არის ახლა მგონი, მათემატიკური აზროვნება გვჭირდება თქვენ. მათემატიკურად ეს მოკლედ რო ჩამოვა. ფორმულაში რო ჩასვას, ფორმულაში ჩაგვიშვი. პრობლემა ხო ხედავთ ახლა და რაში არის ძირითადად ახლა მოკლედ რო ჩამოვაყალიბოთ ჩემი წარმოდგენებით. ეს უნდა შევხედოთ პოლიტეკონომიურ წყობას. რა უნდა დავარქვათ ახლა ჩვენ დღევანდელ პოლიტეკონომიურ წყობას? არც სოციალიზმი, არც კაპიტალიზმი არის ალბათ ნეოლიბერალისტურია, ძალიან უკიდურესი ნეოლიბერალისტურია და იმიტომ არის ძალიან რომ მოსწავთ ბევრ ჩვენს ლაბორატორია პირდაპირ რა, საწყობია როგორც ბატონმა ედუარდმა იცოდა. გადმოთარგმნით აქეთ და ამას თამამად დავარქვათ მონათლობელური წყობა. ანუ ჩვენ ერთი მონობიდან გადავედით მეორე მონობაში. ერთი ბატონი და ნეოკოლონიალიზმი რაც გულისხმობს იმას, რომ ადამიანებმა რაც შეიძლება დიდხანს ვერ მიხვდნენ რაობედურებაში და ამას საჭიროა განათლების მორღვევა. და თან უნდა ეგონოთ, რომ თავისუფლებისთვის ხდება. შეეხება, რა თქმა უნდა, იმის ეკონომიკურ საფუძველს მეცნიერებისას. საერთოდ ქვეყანა შეუძლებელია მეცნიერების გარეშე აეწყოს. წარმოუდგენელი არის, ასე არც ერთი ქვეყანა არ აწყობილა და არ განვითარებულა, ვერც განვითარდება. ეს გამორიცხული არის ასეთი რამე, თვითონ სისტემა აკადემიურობის რო დაარღვიეს, აკადემიკოსი რას ნიშნავს? ადამიანი აკადემიკოსი, ეს არის კაცი, რომელსაც მიხვალ ჭკუას კითხავ, მოუყვები შენ საზრს და ის განსაზღვრავს, ღირს ეს აზრი თუ არ არის. ანუ ჭკუის საკითხავი ადამიანები მოასწრეს, ასე ვთქვათ, საფუძველში ვარ. ავტორიტეტების გარეშე. ავტორიტეტების გარეშე. ვისაც შეუძლია განსაზღვროს ექსპერტები, ნამდვილი ექსპერტები და სამაგერო თვითმარქვი ექსპერტები არიან მრავლად. იქია ხო და ამან საფუძველში ამ გამოიწვია ხო ჩვენ რო ვსვიდეთ ამ ეკონომიკურ წყობას, პოლიტეკონომიურ წყობას, რაც დღეს ჩვენა გვაქვს,
რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე დადგებოდა მეცნიერება და რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს სახელმწიფო დაფინანსების ქვეშ. აი, დიდი ბიუჯეტი უნდა გქონდეს, ჩვენ თუ მომავალი გვინდა და გვინდა ჩვენი მომავალი თავი არსებობდეს. ამას ეს უნდა კეთდებოდეს პირველ რიგში. და პრესტიჟული უნდა იყოს მეცნიერება და არა მასხარა დასაგდები დღეს რო. როგორც იყო, ხო, მასწავლებელი ეს უნდა იყოს ყველაზე პატივსაცემი პიროვნება სახელმწიფოს მხრიდან, თორე ჩვენ კი ვცემთ ჩვენ მასწავლებლებს პატივს ეს პიროვნულ დონეზე, მაგრამ სახელმწიფო მხრიდან უნდა იყოს ეს ყველაზე პატივცემული, წინწასული სკოლის საკითხავი და სამაგალითო ადამიანი, რომელიც შეუძლებელია ეს მოაზროვნე ადამიანი, რომელიც ცდილობს ჭეშმარიტება შეიმეცნოს, იმიტომაც ქვია მეცნიერი. ის შეუძლებელია თავის აქციელითაც არ იყოს სწორი, გამართლებული და ღირსების მქონე მატარებელი. აი ეს საფუძველი არის აუცილებელი აღსადგირი. ანუ შემდეგი სამუშაო მომავალი 4 წლის განმავლობაში ჩვენს მართლ პარტიას მომავალ პარლამენტს ალბათ ეს იქნება ყველაზე დიდი ამოცანა რომ წინ წაწიოს მეცნიერება. რა იცით რომელი იქნება მართლ პარტია? იცით უკვე? ნუ მე ვფიქრობ რომ ეს მოჩვენებითი კონკურენტები ვერ გაუწევენ წინააღმდეგობას და მართლ ელიტას უბრალოდ თქვა ვიც არ უნდა მოვიდეს ეს უნდა გქონდეს რეალურად ეს ამოცანა. ეს ხო და ამისთვის დიდი სტაბილური დღემდე თუ არავის არ ქონია აწი რატო ექნება? ხო არა ინტერესებული მე მგონი არავინ არ არის ამით რომ ესე იყოს, მაგრამ მე ვეთანხმები ბატონ დავითს რომ ესეთ ასე უნდა იყოს. ხო არა თუ არ არის და ხალხობრივად ეს ბრძანა საუბარში ესე იგი თავიდან რომ ესე იგი აი ეს რეალურად თუ ჩვენ არ დავინახეთ ბედნიერი პროფესიონალი პედაგოგი და მეცნიერი ხო ჩვენ პერსპექტივა არავითარი არ გვაჩნია. ამიტომ ესე იგი ეს არ არის მხოლოდ სტატუსი ან ხელფასი. ფათაშორის გარედანაც ხო გითხრეს რაში გჭირდება თქვენ მეცნიერება? ხო არა გითხრეს თქვენ სხვა შორის დაშრომში იმ წერილში 20 წელი რომ ალექსანდრე კერენსკი აცემდა დაწვრილებითი პროგრამა შეგვიდგინეს და უნივერსიტეტის შექმნის პროცესში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი რასაც ხვია დღეს რასაც თქვენ ძალიან მეცნიერება ყველაფერი სეკრომი ნაუგია ხო? სამი ექსპერტი რო ყავდათ ჩამოყვანილი და რო დაგვიწერეს აქ. დღეს მე მგონი ეს რაც ხდებოდა ეს ბოლო წლები საქართველოში, ბოლო 15 წელი ასე ვთქვათ, ესე იგი ეს კერენსკის პოლიტიკა გრძელდებოდა. მე აქტუალურებული ვიყავ. ანუ იმპერიული. ანუ ალექსანდრე კერენსკის ფაქტობრივად ხაზი გრძელდებოდა და ეს არის რა. დაუკვირდით. ძალიან დიდი მადლობა ქაუტომანო თქვენ გამონახეთ დრო რომ ცხეთიდან ჩამოგზავნებული ყავით ჩვენთან გადაცემაზე. მე ვფიქრობ რომ ეს დასაწყისია ჩვენი თანამშრომლობის პროცესის ყოველივე იმ საკითხს რომელიც თქვენ დღეს დააყენეთ ჩვენ ძალიან მოწიწებით გავაანალიზებთ, ვიფიქრებთ და ალბათ ახალ მიმართულებს, ახალ თემებს შევხვდით ჩვენ გადაცემაში და სხვა გადაცემებში და შესაბამისად თავარია რომ მან საერთოდ მიაღწიოს იქამდე ვისაც ხელი წიფება რომ ამას პრაქტიკული ხასიათი მისცეს რომ ლაპარაკად არ დარჩეს. იმიტომ რომ იცით რაშია საქმე? არა, სურვილი უნდა გაუჩინოთ ჩვენ. იმიტომ რომ იცით რაშია საქმე? ეს ხალხიც დაიღალა ამ ლაპარაკით, მხოლოდ ლაპარაკით. საჭიროა პრაქტიკული მოქმედება. ჯერ კიდევ ძველ ბერძნებში ხო მეცნიერი პრაქტიკოსი სოფოსად მოიხსენიებოდა ხო აი სოფოსების კლასტერი უნდა გაჩნდეს ქვეყანაში. არა მეცნიერის რომელიც თავისთვის ბუჟობს, არა მეცნიერი რომელიც თესავს თავის ცოდნას, უნარი აქვს იმისი რომ ფაქტობრივად შედეგი მე ნიჰილისტებს ვეუბნები, გაიხსენეთ წყლის წვეთის ეფექტი. წყალი ხო წვეთი არაფერი არა, მაგრამ რა ძალა აქვს ხანდახან, ხო? და სხვათა შორის ნიჰილისტებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ აი დღეს უცხო მომრავლებულები არიან. თამარის ისტორიკოსი წერს მაგათზე. იქ იმ საუკუნიდან ეუბნება მომავალ თაობებს. იცით თქვენ ბევრი რაღაცის არ გჯერათო, რა დიდი ქვეყანა ვართო ჩვენ ვიყავითო. მაგრამ თქვენ იცოდით, რომ ეს ესე იყო მართლობა. ახლა დღეს რომ მიმტკიცებენ, ვინა ვართ ჩვენ რა ვართ? ვინა ვართ კი არა, ისწავლე შენი ქვეყნის ისტორია და ისეთი ამაყი გახდები და ისეთი ღირსეული რომ მე არ ძალიან დიდი მადლობა მაყურებლებს, ბატონ ოპერატორს, რომელიც ზარს რეკავს რომ დრო ამოიწურა. გისურვებთ წარმატებას და მომავალ შეხვედრამდე. მადლობა თქვენ. ერთი შეგვეციეს.